ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ესეთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეასი ჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. سلام მშვიდობისა. Ვინ შეიძლება იყოს მაგისტრალური გასადენის პოტენციური მყიდველი? თუ კი დაუშვებთ ვარაუდს რომ ერთ-ერთი რეალური კანდიდატი რუსული გაზპრომია, რომელსაც კანონის მიხედვით აქვს უფლება საკუთარი ობიექტი ნებისმიერ ტერიტორიაზე შეიარაღებული ძალით დაიცვას, გამოდის რომ საქართველოს ტერიტორიის 220-მდე, განშტოებებით კი 600 კილომეტრს, სწორედ იმ ტერიტორიას, რაზეც მილსადენი გადის, რუსული არმია გააკონტროლებს. აქედან გამომდინარე ჩდება კითხვა: მაგისტრალური გასადენი სტრატეგიული ობიექტია თუ არა? თუმცა რამდენიმე წლის წინ ქართული ეკონომიკის ერთ-ერთ რეფორმატორად დასახელებულმა კახაბენდუკიძემ ასეთი მოსაზრება დანერგა: სტრატეგიული ობიექტი არ არსებობს, ანუ იყიდება ყველაფერი ნამუსის გარდა. ეს მოსაზრება, როგორც ირკვევა, ხელისუფლებისთვის დღემდე აქტუალურია, რაც მოგვიტანს გასადენის გასხვისება. ვინ დაინტერესდება ამ ობიექტის ყიდვით? უნდა არსებობდეს თუ არა ცნება სტრატეგიული ობიექტი და მართლა იყიდება თუ არა ყველაფერი ნამუსის გარდა? დღეს ერთმანეთის პირისპირ ექსპერტები გია ხუხაშვილი და პაატა შეშელიძე. მე ვარ თეასი ჭინავა და თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშა, ასე თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებს და წესით რა რიგი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ექსპერტი ბატონი გია ხუხაშვილი და პაატა შეშელიძე, რომელიც ჯერჯერობით ამ დრომდე არ მოსულა სტუდიაში. მას პირობა აქვს ჩვენც მოცემული რომ მიიღებს ამ გადაცემაში მონაწილეობას, იმედი გვაქვს რომ ობიექტური მიზეზის გამო იგვიანებს ბატონი პაატა და შემოგვიერთდება გადაცემის მსვლელობის დროს. Ну დანარჩენი მე გამსაჯოთ ალბათ მიიღებს თუ არა მონაწილეობას. მაშინ ასე დავიწყოთ საუბარი, ვიდრე შემოგვიერთდება ბატონი პაატა, მე იმედ ვიტოვე ბატონ გია რომ შემოგვიერთდება და გამოგვიერთდება. შემოგვიერთდება მის არგუმენტებზეც მე ვისაუბრებ. კი ბატონო, მაშინ ასე. ჩვენ საუბრობთ გასადენის გასხვისებასთან დაკავშირებით. ეს პირველად არ ხდება ამ თემის წინ წამოწევა. სტრატეგიული ობიექტი არ არსებობს, ეს ფრაზა მაშინაც და დღესაც, ანუ რამდენიმე წლის წინ იდგა დღის წესრიგში მაგისტრალის გასხვისების საკითხი, მაშინაც და დღეს მაგისტრალური გასადენის გასხვისებას ეხებოდა სტრატეგიული ობიექტები არ არსებობს, ბენდუკიძის ეს ცნობილი ფრაზა. დღეს ხელისუფლება აღიარებს, რომ სტრატეგიული ობიექტი ესეთი ცნება მოძველებულია და აღარ არის მოდაში. 2005 წელს არსებობდა გავრცელებული ინფორმაციით, არსებობდა ვერსია, რომ გასადენი უნდა გასხვისებულიყო და მისი პოტენციური მყიდველი ასევე იყო ისევ გაზპრომზე იყო საუბარი, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციით ეს მოლაპარაკება ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევით ჩაიშალა. მაშინაც ამ გასხვისებას, გასადენის გასხვისებას ლობირებდა ბატონი კახა ბენდუკიძე. დღეს ისევ აქტუალურია ეს საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო ქონების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების მიხედვით გასადენი არ მოხდა იმ ობიექტების სიაში, რომელთა პრივატიზებაც არ უნდა მოხდეს. ბატონ გია, როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება საქმე? მართლა იყიდება გასადენი? Ну, в любом случае, сейчас ხელისუფლებას დღეს უარყოფა ამაზე არ გაუკეთებია. Ну, რა არის, იცით, მე არ მინდა რომ წინასწარ რაღაც პანიკური განწყობები დაითესოს ამ კუთხით. მე კიდევ ერთხელ გავიხსენებ იმ პერიოდს, ეს იყო 2004 წელი, როდესაც დადგა ეს საკითხი, გვახსოვს, და გავრცელებული ინფორმაციით კი უფრო სწორად ოფიციალური ინფორმაცია იყო, პირველი განცხადება შეერთებული შტატების მხრიდან გააკეთა სტივენ მანმა, შემდგომ იყო კონდოლიზა რაისის ცნობილი განცხადება და საბოლოო ჯამში ბუშის ჩამოსვლამდე ეს საკითხი მაინც სათუო იყო და ბუშის ჩამოსვლის შემდეგ, ну, საბოლოოდ საბედნიეროდ ეს საკითხი იქნა დავიწყებული. მაშინ შეერთებული შტატები გვაფრთხილებდა იმაზე, რომ ჩვენი საკუთარი ჩვენი ქვეყნის ნაციონალური ინტერესები ამ შემთხვევაში იქნებოდა დარღვეული. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ქართული საზოგადოებაც ამაზე ძალიან ხმამაღლა საუბრობდა იმ პერიოდში, ну, მათ შორის მეც ჩემი რაღაც მოგძალებული მოსაზრება მქონდა, რასაც, ну, სამწუხაროდ ისი გამეორებაც მომიწევს, ხო, ამ დღეებში, დღესაც ვისაუბრე ამაზე და, ну, ალბათ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს დისკუსია გაგრძელდება. საქმე იმაში გახლავთ, რომ ну, საერთოდ ეს სტრატეგიული ობიექტი არსებობს, არ არსებობს, ეს ცნება, ხო, ну, ვიღაც არსებობს, ვიღაც არ არსებობს, ხო, თუმცა სტრატეგიული ობიექტის ცნება, როგორც ესეთი ყველა ქვეყანას აქვს, ანუ სისტემები, მონოპოლური სისტემები, რომლებსაც აქვთ ფართო სოციალურ ფენებთან კავშირი, ну, ეს იქნება გაზის დისტრიბუცია, ელექტროენერგიის დისტრიბუცია თუ ასე შემდეგ, კომუნიკაციების სისტემა,
და მათ შორის სისტემები, რომლებსაც ქვეყნის გეოპოლიტიკურ ფუნქციასთან რაიმენაირი ურთიერთობა აქვს და უსაფრთხოებასთან. ეს ყველა ქვეყანა, ყველა ნორმალურ ქვეყანაში განხილულია სტრატეგიულ ობიექტებად, შეიძლება ესე არ იწოდებიან, მაგრამ არსებობს გარკვეული ნუსხა, რომელიც შესაძლოა პრივატიზებული იქნას, რა თქმა უნდა, თუმცა ტესტირება ხდება აუცილებლად უსაფრთხოებასთან შესაბამისობაში. მაგალითისთვის მე მოგიყვანდით იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომელიც, ну, მოგესალმებით, რომ ლიბერალური სამყაროს ფლაგმანია, არსებობს, ასე რომ ვთქვათ, ამ ქვეყანაში ეგრეთ წოდებული უცხოური ინვესტიციების კომიტეტი და კანონმდებლობაში არის ეგრეთ წოდებული აგრეთვე Exxon Florio შესწორება. რომლითაც პრივატიზაციის შემთხვევა, პრივატიზაციის არა მხოლოდ ორ კერძო სუბიექტ შორისაც გარიგება, თუ საქმე ეხება ობიექტს, რომელსაც პირდაპირ ან ირიბი კავშირი აქვს ქვეყნის უსაფრთხოების სისტემებთან, აუცილებლად ხდება ამ კომიტეტის განხილვის საგანი. ეს კომიტეტი 45 წლის განმავლობაში, ესე რომ ვთქვათ, ამზადებს თავის დასკვნას, რომელსაც წარუდგენს პრეზიდენტს და პრეზიდენტს უფლება აქვს დაადოს ვეტო ორკერ დაუკვირდით ორ კერძო სუბიექტ შორის გარიგებასაც კი. მე კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ, არსებობს ესეთი ევრას ჰოლდინგი, რუსული კომპანია, რომელსაც თავის დროზე ჩვენ დიდი წარმატებით ბრწყალებში, ესე რომ ვთქვათ, ჭიათურ მანგანოვი მიყიდეთ. ამ ევრას ჰოლდინგს ჰქონდა სურვილი შეეძინა ორეგონ სტილი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მაშინ უბრალოდ გავიდა ინფორმაცია, რომ აბრამოვს ჰქონდა თბილი ურთიერთობები კრემლთან. დაგვიდეთ, ეს იყო მხოლოდ მეტალურგიული საწარმო, რომელიც არც ისე დიდი მნიშვნელობის იყო შეერთებულ შტატებისთვის, ხო? და გადაეცა ეს საკითხი ამ კომისიას, რომელმაც შეისწავლა და საბოლოო ჯამში თანხმობა კი გასცა, მაგრამ ეს პროცედურა იქნა გავლილი. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს იგივე 7 პორტის არენდაში ერთ-ერთი არაბული ჯგუფისთვის გადაცემის საკითხი, ხო, ამერიკის შეერთებულ შტატებში. ზუსტად ამ კომისიის ტესტირების შემდეგ ეს გარიგება ორ კერძო სუბიექტ შორის იყო ბლოკირებული, იმიტომ რომ, ну, გარკვეული რისკი იყო, რომ ქვეყნის უსაფრთხოების სისტემები იქნებოდა დარღვეული. გასაგებია. მოდი დავაკონკრეტოთ რა რისკებზე საუბარი, მაგრამ მოდით ჯერ რეკლამა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ ბატონი პატა შემოგვიერთდება ეთერში, ასე რომ დაგვეველოდეთ, ჩვენ მალე დავბრუნდებით. შესაძ თქვენ უყურებთ ток-შოუ არგუმენტებზე, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან უკვე შემოგვიერთ და ბატონი პაატა შეშელიძე, საღამოშთებსა ბატონ პაატა და ბატონი გიეხუხაშვილი. Ну, ჩვენ მოვასწარეთ გარკვეულწილად გარკვეული შესავალის გაკეთება გასადენთან დაკავშირებით და ეს საკითხი დღეს აქტუალურია. ბატონ პაატა, თქვენი შეფასება როგორია და როგორ ფიქრობთ, სწორი გადაწყვეტილება ხელისუფლების მხრიდან, რომ გასადენი მაგისტრალური გასადენი არ არის შესული იმ ნუსხაში, რომელიც ითვალისწინებს, რომ გარკვეულ ობიექტებზე არ უნდა მოხდეს არასოდეს პრივატიზაცია. რა თქმა უნდა, სწორია, მე საერთოდ არ მემაშინე, რომ ეს სია უნდა არსებობდეს. დიახ. დარწმუნებული ვარ, რომ კერძო მენეჯმენტის პირობებში ნებისმიერი საწარმო იმუშაოს უფრო ეფექტიანად, რადგან ის ხალხი, ვინც კერძო მენეჯმენტის პირობებში მუშაობს, საკუთარი ფინანსური პასუხისმგებლობის მიღებას გადაწყვეტილებას. კი ბატონო, ხოლო როდესაც რაიმე მუშაობს ბიუროკრატიული მენეჯმენტის პირობებში, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებებს იღებს ერთი, მაგრამ ფინანსურად იღებს პასუხისმგებლობას ხო, ანუ გადასახადის გადამხდელი. ამიტომ აქ ჩემთვის კითხვა ასე არ დგას. მეორე საკითხი, ალბათ უფრო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, განვიხილოთ, რომ რას ნიშნავს პრივატიზება საერთოდ, როგორც ესეთი? მე არასოდეს არ დავეთანხმები, როდესაც ლაპარაკია პრივატიზებაზე, ანუ ვთქვათ, საქართველოს მთავრობის მიერ გაყიდვაზე და უცხოური მთავრობის მიერ ყიდვაზე. ეს ჩემი აზრით უბრალოდ პრივატიზება არ არის. აბრარი. ერთი მთავრობიდან მეორე მთავრობის ხელში გადასვლა პრივატიზება არ არის. პრივატიზება ნიშნავს კერძო მესაკუთრეების ხელში გადასვლას და არა ერთი მთავრობიდან მეორე მთავრობის ხელში გადასვლას. აქედან გამომდინარე საფრთხე. აქედან გამომდინარე, მაგალითად, თბილისში მოქმედი რაოთ ელასი და კიდევ ბევრი სხვა კომპანია, უბრალოდ არ არის კერძო. ეს ნახევრად კერძოა, ეს არის სააქციო საზოგადოებები, სადაც დიდი წილია რუსეთის მთავრობას, მაგალითად, ამ რაო შემთხვევაში არის სხვა კომპანიები, სხვანაირი მდგომარეობა. მაგრამ ის არ არის რეალურად კერძო კომპანია. გასაგებია და სტრატეგიული მნიშვნელობა არ აქვს ამ ობიექტს, თუ თქვენც ეთანხმებით ბატონ კახას მოსაზრებას, რომ სტრატეგიული ობიექტები არ არსებობს ქვეყანაში. ბატონ კახა ბენდის მოსაზრება ეს. მე ვიზიარებ მოსაზრებას, რომ სტრატეგიული ობიექტი არ არსებობს, რა თქმა უნდა, თავისთავად არაფერი არ არის სტრატეგიული, თუ ადამიანები